დილამშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით ალღიდან FM 102.4 ეს პროგრამა პიკის საათია, რომელსაც უსმენთ თქვენ ასევე და უყურებთ რადიო 1.G-ზე და მე და ნიკა დაგიბრუნდეთ უკვე ეთერში იმისთვის, რომ ვისაუბროთ ვეფხისტყაოსნის შესახებ. წიგნი, რომელიც რა თქმა უნდა საქართველოში ძალიან უყვართ და ძალიან მიხარია, რომ ამ ნაწარმოებს ძალიან კარგად იცნობენ. საქართველოს ფარგლებს გარეთაც და ამ საკითხში თავისი წვლილი შეიტანა ჩვენი გადაცემის დღევანდელმა სტუმარმაც, თარგმნელმა კოფინმა, რომელსაც მივესალმებით და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ასევე ჩვენთან სტუდიაში სტუმრად გახლავთ გამომცემელი ნატო ალხაზიშვილი, რომელიც თარგმნის ამპლუაშიც მოგვევლინება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მოდით ვისაუბროთ იმ ძალიან მნიშვნელოვანი თემების შესახებ, რომელთაც მოხვედით დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და უპირველეს ყოვლისა მოდით დავიწყოთ საუბარი იმ წიგნით, რომელიც ახლა ნიკას უპყრია ხელთ. კიდე რომელსაც ვერაფრით ვერ ვუშვებ ხელს და მე მგონი დაგითმ პასპარეს და მე გავეცნობი. So let's talk about the big book, not the big translation. Yeah. Hello. Hello. Maybe to start with, he who created heaven and earth out of his power and might, inspired every earthly creature with his heavenly spirit bright. Then ruling over the colorful earth became our human right, and in our rulers' faces we could see his image in plain sight. That's the first quatrain of my translation. ეს არის ელინის თარგმანის პირველი სტროფი, პროლოგის პირველი სტროფი, ყველა ვიცანით ალბათ. და ესე საინტერესო ჟღერს ინგლისურადაც. ხო, პირველ რიგში ალბათ საინტერესოა, რადგან საუბრობთ თარგმანზე. ვეფხისტყაოსანი დაახლოებით საუკუნე, კიდევ უფრო ცოტა მეტია, რაც ითარგმნა ინგლისურ ენაზე. მარჯორი უორდროპის მიერ. რატომ გაუჩნდა სურვილი, აი იქიდან საუკუნეზე მეტია გასული, რომ რამე ახალი აღმოაჩინა, რაც იმ თარგმანში არ არის. How did you come to want to translate? I was going to do an anthology of Georgian poetry with Godduadze. And this anthology exists in bookstores today. მე ვაკეთებდი გოდუაძესთან ერთად ანთოლოგიას ქართული პოეზიის, რომელიც ეხლაც არსებობს უკვე და იყიდება. And he said we needed to begin with Rustaveli. I had never heard of Rustaveli. I had never heard of any Georgian writer at that time except Ilya Chavchavadze, because Gia had given me a small portion to translate. და მაშინ გოდუაძემ თქვა, რომ ეს ანთოლოგია უნდა დაიწყოს რუსთაველით და მე მაშინ არ ვიცოდი არაფერი რუსთაველის შესახებ და საერთოდაც ბევრი არაფერი ვიცოდი, გარდა ილია ჭავჭავაძის ერთი ლექსისა, რომელიც გიამ თარგმნა. And he said we should begin our anthology with Rustaveli, and I asked who he was, and he said he was a 12th century monk. ხო და რო ვიკითხე ვინ არის რუსთაველი, გოდუაძე მითხრა, რომ ეს არისო მე-12 საუკუნის ბერი. And I asked if we couldn't begin some other way, because I didn't think it would be very interesting, such an old manuscript and a very religious manuscript at that point, showing my ignorance. ხო და მე ჩემი ესე იგი უცოდინრობა გამომავლინე ამითი და თქვი რომ იქნებ რაღაცა სხვათი დავიწყოთ, რომ ხა მაინდა ძალიან რელიგიური ძველი რაღაცა პოემა არ ვთარგმნოთო. So he smiled and he began reciting Rustaveli, and right away I heard the music and was very captured by the music. ხო და გიამ გამიღიმა და მაშინვე დაიწყო კითხვა ამ პოემის და მაშინვე მივხვდი როგორი მუსიკალური ნაწარმოები იყო ეს და როგორ დამატყვევა ამ მუსიკამ. Then he told me a little bit about the beginning of the story, which was wonderful. He told me a little bit about the aphorisms, how you not only have the story but the aphorisms, and I was more and more excited and more thought this sounded to me like Shakespeare. ხო და მე მომიყვა პატარა ცოტა დასაწყისის შესახებ, ანუ შინაარსის შესახებ, აფორიზმების შესახებ და რაც მეც მიყვებოდა, სულ უფრო და უფრო დამატყვევა ამ ამბავმა და ვიფიქრე რომ გავს ძალიან Shakespeare's. And I began to try to read Vepxistqaosni, and I remember first 5 minutes I figured out mepe and was very excited that I could read mepe in Rustaveli. ხო და დავიწყე კითხვა და სიტყვა მეფე წავიკითხე პირველად და ძალიან And I thought surely there had been a poetic translation in Shayari in the form that Rustaveli used, and looked at the past translations, just the first page.
და მე მაშინ შევხედე წინა თარგმანებს, იმიტომ რომ ვფიქრე რომ ალბათ უკვე იყო მანამდეც ესეთი შაირის ფორმით თარგმნილი და შევხედე რამდენიმე წინა მანამდე არსებულ თარგმანს. And of the ones that I like best Vener Urushadze's because it has the Greek hexameter in there, so it's a little poetic. და ყველაზე მეტად მომეწონა ვენერა ურუშაძის თარგმანი, იმიტომ რომ ეს ჰეგზამეტრშია, ეს ბერძნული ლექსის ფორმაშია და არის რაღაცა რიტმი და მუსიკა იქაც. But I didn't feel anywhere the sheer poetry and genius of Rustaveli, so I expressed as a life dream that someday I would translate the whole of Rustaveli, and then it happened. ხო, მაგრამ არსად ვერსად ვერ დავინახე აი ეს პოეზია ვერც ერთ სხვა თარგმანში და ვიფიქრე რომ ეს იქნებოდა ჩემი ცხოვრების ოცნება რომ გამეკეთებინა ეს თარგმანი. ვიდრე ჩვენ კან ვაგრძობთ საუბარს, მსმენელი გვიკავშირდება, გველოდება კი უკვე დიდი ხანია, მოდი მოვუსმინოთ მასაც დილამ მშვიდობისა. მოგესალმებით. დილამ მშვიდობის, მოგესალმებით ყველა დიდებულო ხალხო და დიდებულო ჩემო ქალბატონო უცხოელო. სადაშოვის ძალიან კარგად ლაპარაკობს ქართულად, შევძლიათ ქართულად სუფრაზეც გვიქეიფი ერთად ჩემო საყვარელო. კარგი იქნებოდა რომ დღეს ყოფილიყო ოთარ ურუშაძე, ჩვენი დიდი მეგობარი პოეტი, მეცნიერი, ალბათ ეს მისჩემს სიტყვები, რომ ძალზე დიდი წილი მიუძღვნის ჩემს მეგობარს ოთარს და ჩვენი მის ჩამოგზავნებაში და ფედერაციის მასშტაბში. კარგი იქნებოდა დღეს ყოფილიყო რომ მისი ინიციატივით ხდება. შემოლებე ვახტანგება ალბათ ვიცან, კარგად იყავი. დიდებული გიროვნება. მომავალ შეხვედრას ჩვენში გასწრებით ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. ქალბატონმა ლინმა აღნიშნა კი რა გადაცემის დასაწყისში ვეფხისტყაოსნის შესავალი ინგლისურად წაგვიკითხა და ჩვენ საუბრის დროს კიდევაც მოვისმინეთ მისგან რომ ეს იყო საოცარი მუსიკა რომელიც კი მას ოდესმე სმენია. ჩვენ გვინდა ახლა მას შევთავაზოთ ჩანაწერი სწორედ ვეფხისტყაოსნის მოეხსენება ჩვენ მსმენელს რომ სხვადასხვა დროს სხვადასხვა მსახიობები კითხულობდნენ ჩვენთან ეს ჩანაწერები შეკრიბა ბატონმა ზურა კანდელაკმა აქცია იგი ერთ ალბომად და სწორედ ახლა შესავალს მოვისმენთ და ჩვენ აღნიშნული ალბომიდან ეროსი მანჯგალაძე კითხულობს სწორედ ვეფხისტყაოსნის შესავალს მოვუსმინოთ და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. რომელმან შექმნა სამყარო ძალითა მithძლიერითა ზეგარდნ არსნის სულითა ყნა ზეცით მონაბერითა ჩვენ კაცთა მოქცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერითა მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მის მიერით ჰეღნერთო ერთო შენ შექმენ სახე ყოვლი სატანისა შენ დამიფარე ძლევა მეც დათვგუნვათ მე სატანისა მომეც მიჯნურთა სურვილი სიკვდი მდეგა სატანისა ცოდვათა შესუბუქება მუნ თანაცა სატანისა ვის შვენის ლომსა ხმარება შუბისა ფარში მშერისა მეფისა მზის თამარისა ღაწ ბადახშ თმაგი შერისა მას არავიცი შევკადრო შესხმა ხოტბისა შერისა მისთა მჭვრეტელთა ყანდისა მირთმა ხამს მართ მი შერისა თამარს ვაქებდეთ მეფესა სისხლისა ცრემდათ ხეული ვთქვენი ქებანი ვისნიმი არავად გამორჩეული მელნად ვიხმარე გიშრის ტბა და კალმად მე ნარხეული ვინცა ისმინოს დაესვას ლახვარი გულსახეული ეს ეროსი მანჯგალაძე გახდათ, რომელიც ვეფხისტყაოსნის შესავალს კითხულობდა და აი ქალბატონ ლინთან გადავართ ისევ შეკითხვით. ეს არის მუსიკაო აღნიშნა მან, რაც მოისმინა, რაც წაიკითხა. საინტერესოა რა დრო დაჭირდა ამ თარგმანზე მუშაობას, იმიტომ რომ ის შეინარჩუნო ის სული, რომელიც მასშია, არ არის მარტივი. So first of all, I want to just back to the man's interjection that I am very grateful to Otar Urashadze, who met me at the airport here, and we've been working together, and so I want to acknowledge that. It took me about 2.5 years to do the first draft, working pretty much every day, and then another half year roughly to revise and get it into finished form. პირველ რიგში მე მინდა შევეხმიანო ჩემს მსმენელს,
ბატონმა ლიტერატურულში ნამდვილად დამხვდა აეროპორტში ახლა რომ ჩამოვედი და დიდი მადლობა მას. და მინდა ვთქვა რომ პოემის თარგმანმა 2.5 წელი დაიკავა, თითქმის ყოველდღე მუშაობდი 2.5 წლის განმავლობაში და მე დაახლოებით 9 წელი დაგჭირდა კიდევ რომ ეს გაგვიშალაშინებინა. ძალიან საინტერესოა ვეფხისტყაოსნის თარგმნისას პრინციპში ჩვენ რამდენიმე დღის წინ შევეხეთ ამ თემას. მაშინ ფილმებზე ვსაუბრობდით და აღნიშნეთ რომ ვეფხისტყაოსნის ყველაზე რთული რაც არის გასაკეთებელი, ხო, ეს არის ის სიბრძნე, რაც სტრიქონებს შორის არის. და აი ამ თვალსაზრისით რა სირთულეები შეიქმნა თარგმნისას? So everything was a challenge, of course, and with translation, I think everyone knows that the translator doesn't hope to be as good as the original. The translator hopes to be better than the other translations. ჩვენ ვიცი ძალიან რთული იყო თარგმანი რასაკვირველია და ჩვენ ვიცით რომ როდესაც თარგმნის ადამიანი ის არ ფიქრობს რომ იმაზე უკეთესი იქნება ვიდრე ავტორი და ორიგინალური ნაწარმოები უბრალოდ იმედი აქვს რომ უკეთესი იქნება ვიდრე სხვა თარგმანები. So at this point I have to thank of course Dodona Kaziria. She did the Bitskaradi and she was the one who first told me about Shayari, about the high and low Shayari, and the book could not have been written without Dodona Kaziria. და ეხლა არის დრო რომ მე მადლობა უთხრა კაპიტან დოდონა კიზერიას რომელმაც გააკეთა ამ წიგნის წკარედი და პირველად ამიხსნა შაირის შესახებ და მისი შაირის სხვადასხვა ფორმის მაღალი და დაბალი შაირის შესახებ მის გარეშე ეს დოდონა კიზერიას გარეშე ეს წიგნი არიარსებებდა. და წიგნზე იმუშავა ბატონმა ნოდარ ნათაძემაც, ხო? დიახ. That was the next person I was going to mention. And he was wonderful, although at the end, when I had finished the first draft and we were feeling pretty good about it, then Nodar suggested that we should add chapters, and that was very difficult. ხო, ჩვენ უკვე დასრულებული ქონდა პირველი, ასე ვთქვათ, პირველი სამუშაო და მაშინ ვიფიქრეთ, რომ ბატონი ნოდარის წიგნის მიხედვით დაგვემატებინა დამატებითი თავები. And the most difficult thing for me actually was English, was figuring out how many syllables the English words had, because English words, even in the dictionaries, some give 2 syllables for a word, some give 3. ყველაზე რთული ჩემთვის იყო ინგლისური და ინგლისურის სიტყვებში მარცვლების რაოდენობის დადგენა, იმიტომ რომ ხანდახან სხვა ლექსიკონშიც კი ერთ სიტყვას შეიძლება 2 მარცვალი ქონდეს, შეიძლება 1 ქონდეს. And there were also problems. For example, the most problematic word for me was deciding if it should be slaves or servants. ხო, და კიდე ერთი მომენტი იყო, როდესაც ვფიქრობდით, რომ მონა გვეხმარა სიტყვა მონა ინგლისურად slave, თუ სიტყვა მსახური servant. გასაგებია. და მე და აქვე ვკითხო და დავასრულოთ ერთგვარად ამ წიგნზე საუბარი. როდესაც ვეფხისტყაოსანი აი ამ წიგნის სახით მიაწოდეთ იმ ადამიანებს, ვისაც ჯერ კიდევ არ ჰქონდათ იგი წაკითხული. მათი რეაქციების და შთაბეჭდილებების შესახებ გვიამბობთ. So the first time that this happened in a large way was when NATO and I went to the London Book Fair, and there were people there. I wouldn't say they hadn't read Vepqistqaosni, but they hadn't read more than a page or 2. ეხლა ჩვენ პირველად ეს მოხდა, როდესაც ჩვენ ლონდონში წარვადგინეთ ეს წიგნი ერთად. და მაშინ იყო ადამიანები იქ რომ ლონდონში რასაკვირველია, ვისაც ვერ უწყი რომ არ ქონდათ წაკითხული, მაგრამ შეიძლება 1-2 გვერდზე მეტი არ ქონდათ წაკითხული. So many people came up to me and said that they were children of Georgians, either born here but went to England early on, or were born in England, and they had never understood before what was so great about Vepqistqaosni, and now they understood. ჩემთან მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც იყვნენ ქართველები, ან ინგლისში დაბადებულები, ან აქ დაბადებულები და იგაზდილები, რომლებიც მითხრეს, რომ არასოდეს მანამდე არ ესმოდათ, რატო იყო ვეფხისტყაოსანი ესეთი გამორჩეული და ეხლა გაიგეს. And I want to say this is my last
week here in Georgia. I'm leaving on a Thursday very early, and there are 2 book launches this week, and I'm very, very much in touch with how sad I am to be leaving Georgia. და მე ისმაისაც გეტყვით რომ აქ კაი ხანი დავყავით და ხა მივდივარ ხუთშაბათს მივფრინავ და ამ კვირაში 2 წიგნი გამოდის ჩემი 2 წარდგინებაა და ძალიან სევდიანია ჩემი განშორება საქართველოსთან. მსმენელები გვიკავშირდებიან, მოვუსმინოთ მათ დილა მშვიდობისა. მშვიდობისა, ძალიან მიხარია რომ თქვენი რადიო არსებობს, ელიტორი რადიო. და ძალიან მიყვარხართ ყველა. მინდა 2 სიტყვით თქვა ვეფხისტყაოსნის სტუმრებს. ჩვენ გინდა რომ ახლა გავაკეთოთ სიმღერაზე, რეალური ამ სიმღერაზე საუბარი, რომელმაც შექმნა სამყარო. ესეთი ამ სიმღერაზე შეიძლება დაგიმღერებ უბრალოდ. დიდი სიამოვნებით გისმენთ. რომელიც უნდა იწერებ რომელმან შექმნა სამყარო. Samqaro Dalita mitlerita ლამაზი თქვენი სახელი გითხარით თუ შეიძლება კაფე ძალიან სასიამოვნო რადიო საშუალებით ეთეთ ახამში მოხდი და ძალიან მიხარია და მიყვარხარ ყველა და გეფერები ძალიან სასიამოვნო დიდი მადლობა I wanted to say that Nino Basharuli also put the English translation to music and was in the Eurovision competition with this. It was wonderful, and thank the gentleman very much for this wonderful addition to the program. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოვუხადო ბატონს ასეთი კარგი მუსიკალური დამატებისთვის. მე ისიც მინდა თქვა რომ ქალბატონ ნინო ბაშარულმა მომღერალმა შექმნა სიმღერა აი ამ დასაწყისის პირველი სტროფისგან და ევროვიზიის ასე ვთქვათ კონკურსშიც მიიღო მონაწილეობა. სამწუხაროდ ვერ გავიდე. კიდევ ერთი მსმენელია ხაზზე დილო მშვიდობისა. დავანო. დილოშედების გისმენთ აინტერესებს ამ ქალბატონს ნამდვილად ვიცი რომ ალბათ გაგონილი ექნება და რა არის მარჯორი ვორდროპისა და მისი ძმის თარგმანებზე ქართული. კი ბატონო ერთგვარად დასაწყისში ვახსენეთ კიდეც მადლობა ზარისთვის. So I know that Marjorie Wardrop was a wonderful person for Georgia and her brother, and that she accomplished a lot, and I understand the people's love for her. I am not a great fan of her translation, a wonderful beginning, but it's very prosaic. მე ვიცი რომ ქალბატონ მარჯორი ვორდროპს და მის ძმას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოს წინაშე და დიდი სიყვარული ამ ქვეყანაში მათ მიმართ. მაგრამ მე წავიკითხე ეს თარგმანი და მგონია რომ ძალიან პროზაული თარგმანია ქალბატონ მარჯორის თარგმანი. გასაგებია. ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ კიდევ ერთ გამოცემაზე, რომელშიც ცალკე უკვე აფორიზმებმა ვეფხისტყაოსნიდან მოიყარეს თავი. მოდით მოგვიყევით უკვე აი ამ წიგნის შესახებ. აფორიზმზე ნებოდათ აფორიზმს. ამ წიგნის შესახებ ძალიან საინტერესოა. პირველ რიგში ისევ და ისევ იდეაზე ვისაუბროთ, რატომ გაჩნდა სურვილი რომ აფორიზმები ცალკე გამოცემულიყო. შეიძლება მე ხო ესე იგი ეს წიგნი რო გამოიცა ვეფხისტყაოსანი ჩვენ ვიცით რომ ვეფხისტყაოსანში არის უამრავი აფორიზმი და როდესაც ლინი მუშაობდა ამ თარგმანზე მე სპეციალურად ხა როგორც გამომცემელი ვუყურებდი როგორ გამოსდიოდა აფორიზმები იმიტომ რომ ვიცოდი რომ ბევრი ადამიანი მიაქცევდა ყურადღებას აფორიზმებს და მათი თარგმნის ხარისხს და საბოლოოდ აღმოჩნდა რომ ძალიან კარგად არის თარგმნილი აფორიზმებიც და ვინაიდან დიდი ხანი არ გამოსულა აფორიზმები საერთოდ საქართველოში დიდი ხანი არ გამოსულა ხა საჯაროში რომ მიხვიდეთ 80-იან წლებში არის ბოლო გამოსული. ჩავთვალეთ რომ ძალიან კარგი იქნებოდა ქართველი მკითხველისთვისაც და უცხოელი მკითხველისთვისაც რომ ასეთი ქართულ-ინგლისური აფორიზმების წიგნი გამოსულიყო. და ამიტომ გამოვეცით ამოვკრიფეთ აფორიზმები, ინგლისური აფორიზმები ლინის ნათარგმნი, ნუ ქართულიც ამოვკრიფეთ და შევქმნით ესეთი პატარა კოხტა წიგნი, რომელიც ძალიან ხელმისაწვდომი იქნება ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანისთვის. ხო, ასევე საინტერესოა, ჩვენ გვაქვს ჩვენი საყვარელი აფორიზმები, ხო, გულისხმობ ქართველებს და რომელი არის ქალბატონი ლინის საყვარელი აფორიზმები? My favorite saqqareli is about the lion's whelps, that they're equal whether male or female they may be, and that's for me one characteristic of
the big book that it has such strong women in it. ლეკვილომისა სწორია ზუიყოთ უნდა ხადიაო დაემთხვა ამ შემთხვევაში ჩვენი გემოვნება და no he said that he also likes very much და მე ასევე ლინმა თქვა რომ ერთ-ერთი მისთვის გამორჩეული თვისება ამ პოემისა ის არის რომ მასში არიან ძალიან ძლიერი ქალები. And also I wanted to say that when we chose the aphorism, so Levan Giginishvili was also involved, and we had one of these wonderful conversations and made some changes actually that will be in the next edition, working with Levan and NATO and I doing this together. და ჩვენ აფორიზმებს როდესაც ვარჩევდით მაშინ პროფესორ ლევან გიგინეშვილიც მუშაობდა ჩვენთან ერთად და მას სხვა შეიძლება დაწერილი აქვს ბოლო სიტყვა ამ დიდი გამოცემის და იქ რაღაცა ცვლილებებიც კი შევიტანეთ შემდეგ იმედი გვაქვს რომ შემდეგ გამოცემაში ჩავასწორეთ რაღაცა თარგმანში. ფაქტობრივად გარდა იმისა რომ ჩვენ უცხოელ მეგობრებს ნიკა შეგვიძლია ეს არაჩვეულებრივი თარგმანი ვაჩუქოთ, ასევე შეგვიძლია აფორიზმების კრებულიც ვუძღვნათ და როდიდან გამოჩნდება უკვე წიგნის მაღაზიებში ეს აფორიზმების კრებული, თუ შეიძლება ამაზე. დღეს არის პრეზენტაცია საღამოს ყველას გეპატიჟებით 7 საათზე ლიტერატურულ კაფეში საათიშვილის ქუჩაზე და უკვე ხვალიდან ზეგიდან გამოჩნდება მაღაზიებში და მეტი გვაქვს რომ ძალიან წარმატებული იქნება. ეს წიგნი თავად თუ იყიდება? ეს კი იყიდება, ყველა ქართულ მაღაზიაში იყიდება და Amazon-ზეც იყიდება. If I could mention also that on Wednesday will be my last event here in Georgia at 6 at Artanuji Bookshop will be my poems and stories translated by wonderful Georgians like Lela Dumbadze, and that will be my last event, and then I leave a few hours later. ოთხშაბათს ისიც გვინდა ვთქვათ რომ ოთხშაბათს იქნება პრეზენტაცია ლინის წიგნისა ქართულად, უკვე ლინის თავად თვითონ მისი ლექსების და მოთხრობების კრებული. ეს იქნება არტანუჯი გამოსცემს და შაქრობაბუს წიგნები ქვია ესეთი მაღაზია ძალიან კარგი ჭავჭავაძის გამზირზე, იქ პატარა ჩიხში. და იქ იქნება ეს ოთხშაბათს 6 საათზე ასევე სიამოვნებით. კი ბატონო. ჩვენ ძალიან გვაინტერესებს თუ აპირებს ქალბატონი ლინ რომ დაუბრუნდეს ქართულ ლიტერატურას და განაგრძოს თარგმნა ქართული ნაწარმოებების. I not only want to, I'm already beginning. I think it's as long as I'm alive, I think I will be translating and also trying to learn to speak Georgian. ესე იგი არა თუ მინდა, არამედ უკვე ვთარგმნი და სანამ ცოცხალი ვარ, ყოველთვის მომიდება რომ ქართული პოეზია ვთარგმნო. ხო გაგვიმხილს რომელ ნაწარმოებზეა საუბარი. So right now we're working on a Galaction translation, and we are hoping that Poesia Press will publish this maybe in the fall. And I'm also beginning to work with colleagues, especially Irakli Kolbaya and Salome Bobokidze. We're beginning a translation of Baratashvili that will be also in the fall through the Museum of Literature. და მე როგორ არ გაგიმხელთ, ესე იგი გალაქტიონზე ვმუშაობთ ეხლა და იმედი გვაქვს რომ შემოდგომაზე ალბათ გამოვა პოეზია პრესი ჩემთან ეს მე ვაპირებ. და კიდევ ირაკლი ყოლბაესთან და სალომე ბობოხიძესთან ერთად ვმუშაობთ ნიკოლოზ ბარათაშვილის თარგმანებზე, რომლებიც აი კულტურის სამინისტროსა და ლიტერატურის მუზეუმის მეშვეობით იმედი გვაქვს რომ გამოვა ასევე შემოდგომაზე. And in the spring a very good online magazine called Big Bridge, a very well-respected magazine, is going to do a whole section on Georgian poets, in contemporary Georgian poets. და გარდა ამისა, ამერიკაში ძალიან ცნობილი online ჟურნალი Big Bridge, დიდი ხიდი, აპირებს რომ გააკეთოს ძალიან დიდი კრებული, ჩემი თარგმანების, ლინის თარგმანებისა ქართველი თანამედროვე პოეტების. კი ბატონო. და ბოლოსკენ აუცილებლად გვინდა ქალბატონ ლინს უკვე მოვაყოლოთ კიდევ ერთი ამბავი, რომელიც უკვე ხვალინდელ დღეს უკავშირდება და იგი ხვდება მე-6 საავტორო სკოლის მოსწავლეებს. საინტერესოა, რამდენად ხშირად ხვდება ხოლმე იგი ბავშვებს და რაც თორია ყველაზე მთავარი, რაზეც საუბრობს მათთან და აი ხვალ რა იქნება საუბრის მთავარი თემა. I meet with children as often as I can. They are wonderful spirits. The last school that I was at was the American Academy, and I want to say students there, not children. They gave were the best audience I've had, and I can't remember. So and then I'm going to school 6 and Pirveli Shkola.
all before I leave on Thursday morning. მე ძალიან მიყვარს ბავშვებთან შეხვედრა. საუკეთესო აუდიტორია არიან. აი მე ვიყავი მანამდე ამერიკულ აკადემიაში და იქ სტუდენტები იყვნენ საუკეთესო აუდიტორია, რომელიც კი მყოლია ოდესმე. და ეხლა ვხვდები მე-6 სკოლას და ხვალ და ასევე პირველ სკოლას სანამ აი წავალ ხუთშაბათს. And I wanted to say, for example, at the American Academy, I like children because they ask questions that nobody else asks that are very good. And one person said, which character do you not like in Rustaveli? Which everybody always asks, who's your favorite character? I always say Tariel, which is true. But they said, which character don't you like? And I thought that was a great question. And then somebody else said, what didn't you like in Rustaveli? Every writer... Which is it? Which is it? What didn't you like? And what I said, maybe you should translate. Yeah. ბავშვების იმიტომ მიყვარს ბავშვთან შეხვედრა, იმიტომ რომ ისეთ შეკითხვებს swamენ, რომელსაც არავინ არ swams. მაგალითად, კითხეს, რომელი პერსონაჟი არ გიყვარს ვეფხისტყაოსანში. ყოველთვის მეკითხება, რომელი გიყვარს, ტარიელი მიყვარსო, მაგრამ არავინ არასოდეს არ მეკითხება ამას და ეხლა მკითხეს, რომელი არ გიყვარს და რა არ მოგეწონაო ვეფხისტყაოსანში. And what I didn't like in Rustaveli, and it's a very small fault, was toward the end especially, there are a lot of feasts. And he lists a lot of dishes and armor and pearls and jewels and gifts. And that was a little boring for me, of thousands of gifts. მე რაც არ მომეწონა ძალიან პატარა მომენტია, მაგრამ ბოლოსკენ არის ძალიან ბევრი ქორწილის სცენა და ესე იგი ზეიმი და იქ ჩამოთვლილი არის ეს საჩუქრები, რომელსაც ესენი იღებენ სხვადასხვანაირი, ასე ვთქვათ, ოქროულობა და ძვირფასეულობა და ეს ცოტა მოსაწყენი იყო ამის თარგმნა. And one thing very surprising to me that I loved was at the beginning when the knight in the panther skin cries, and I was raised on King Arthur and his knights never cried. ხო, კიდე ერთი საოცარი მომენტი ჩემთვის იყო, როდესაც პირველად გამოჩნდა ტარიელი და ის ტიროდა და ეს იყო რაინდი, რომელიც ტიროდა და ეს იყო ჩემთვის საოცრება, იმიტომ რომ მე გავიზარდე მეფე არტურის რაინდებს, რომლებიც არასოდეს არ ტირიან. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს მობრძანებისთვის. პირველ რიგში მობრძანებისთვის და ასევე იმ ძალიან დიდი და კარგი საქმისთვის, რომელსაც აკეთებენ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ვიხილავთ ვეფხისტყაოსანი, გვაქვს უკვე ახალი თარგმანი ინგლისურ ენაზე გალაქტიონ ტაბიძეს, ნიკოლოზ ბარათაშვილს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და მადლობა თქვენ. მადლობა მობრძანებისთვის. გემშვიდობებით, საუკეთესო სრულები და ვემშვიდობებით სვენელსაც. ბედნიერი დღე ყველას. ნახვამდის.